ესაა ნინჯას მულტიკუქერი. რა გავაკეთოთ მულტიკუქერში, რომელსაც ყველაფრის გაკეთება შეუძლია. იმიტომ რომ გადაღება და მთელი დღე ყოფნა აქვს ბეზარება, ამიტომ ყველაფერს არ გავაკეთებთ, გავაკეთებთ რამე მარტივს. ამიტომ ავარჩიეთ ვაშლი და უბრალოდ კარაგთან და შაქართან გამოვაცხობთ, რომ მარტივი დესერტი გავაკეთოთ ძალიან. და თან განახებთ რა ფუნქციები შეუძლია რომ შეითავსოს ამ მულტიკუქერს. გამოვიყენებთ ამ ცხაურს, ჩავალაგებთ ვაშლებს შიგნით და დავადებთ კარაქის ნაჭერებს. შუა პროცესში ცხობის დავამატებთ უბრალოდ შაქარს, რომ დაკარამელიზდეს და ეგ არის. მარილი აუცილებლად, და მარილი მიცემს დამატებით სიღრმეს გემოს. ცოტა ზეთი. შავდით ქვაბში, დავხურეთ. ცხობის რეჟიმზე 15 წუთი. ახლა ავხადოთ. ცოტა შაქარს მოვაყრე ოდნავ. კარამელიზაცია დამატებითი წავიდეს და სალბს ჩაუგდებ აი ეგ ზემოდან ესე რომ არომატები გადამწერდეს სალბის ოდნავ. შიშხინის ხმა არის რაც თავარია. ადრე ეგეთ ტექსტურას როგორც ეხლა არის ვერ მიიღებთ ვერანაირად. მაგრამ ეხლა აქ შესანიშნავად შემცხვარი კარამელიზირებული ვაშლი. და სულ რაღაც 19 წუთში აქ ძალიან მარტივად კარაქში კარამელიზირებული ვაშლი, რომელიც შეიძლება ნაყინთან ერთად ჭამოთ და ძალიან გემრიელი დესერტი იქნება.